მოგესალმებით, ამ ჩანაწერში ვისაუბრებ, როგორ უნდა გაახმოვანოთ ანიმაცია, რომელიც აწყობილი გახლავთ PowerPoint-ში. პირველ რიგში აქ შემოტანილი გაქვთ სურათები, ანიმაციები, ტექსტები და ასე შემდგომ, ანუ თქვენ აქ არაფრის გაკეთება აღარ გიწევთ. გახლავთ 13 გვერდი, ამ გვერდების დათვალიერება შეგვიძლია აი ამ ღილაკით. ეხლა რომელ გვერდზეც ვდგავარ, ის გვერდი გახლავთ აი ესე გაწითლებული, აი ნახეთ, ამ გვერდს არ აქვს წითელი ჩარჩო, ანუ ეხლა ეს მანიშნებს, რომ მე ვდგავარ პირველ გვერდზე. აქ მხოლოდ პირველ გვერდზე უნდა ჩააწყაპოთ აი ამ ნაწერთან, აქ ჩაწერო ჯგუფის წევრების სახელები და გვარები, დააწყაპუნებთ ამას, გამოგიტანეთ ესეთი ჩარჩო, ამოშლით ამ ჩემს მიერ ჩაწერილს, backspace ღილაკით, backspace ღილაკი გახლავთ კლავიატურაზე მარჯვენა კუთხეში ზემოთ აი delete-თან რომ არის. წაშლით ამას და ჩამოწერთ მოსწავლეების გვარებს, ანუ იმ მოსწავლეების გვარებს, რომლებიც ჯგუფში იმყოფებით. ამის შემდგომ გადადიხართ insert ღილაკზე, insert ღილაკი home-ის გვერდით ღილაკი გახლავთ, დააწყაპუნებთ, გამოვა თქვენთვის სამუშაო ველი, ბოლოდან მეორე გახლავთ ხმის დადება, ჩამონაშალიდან აირჩევთ record audio-ს და როდესაც დაიწყებთ ჩაწერას, ანუ ჩაწერა ხდება აი ამ ღილაკზე დაწყაპებით და როდესაც მორჩებით გახმოვანებას ამ გვერდის უნდა მისცეთ OK ღილაკი. მოდით ნიმუშად ვნახოთ, როგორ ხდება ეს პრაქტიკულად. ანიმაციას ახმოვანებენ 151 სკოლის მე-4 B კლასის მოსწავლეები. დავასრულე ჩაწერა, მივეცი OK ღილაკი, ჩანაწერი უკვე დამუშავდა, ამისზე წაღება ჩემთვის სასურველ ნებისმიერ ადგილზე შემიძლია, ასევე შემიძლია რომ აი ამ ბურთებთან აი ესეთი პატარა ის არის, ორმხრივი ის არის ჩნდება, დავაპატარო რომ შედარებით უხილავი გავხადო, მაგალითისთვის დავაწყაპო მაუსი და რაც შეიძლება დავაპატარო იქამდე და არ ავუშვა, სანამ ბოლომდე ჩემთვის სასურველ პიქტოგრამად არ იქცევა. ეხლა მოდით მოусმინოთ აბა რა ჩაიწერა. ანიმაციას ახმოვანებენ 151 სკოლის მე-4 B კლასის მოსწავლეები. აი ნახეთ როგორი ჩანაწერი გამოგვივიდა, თქვენ ასევე უნდა დადგეთ მეორე გვერდზე, მესამე გვერდზე, მე-4 და ასე შემდგომ 13 გვერდის ჩათვლით და როდესაც თქვენ მორჩებით საბოლოოდ გახმოვანებას, ამის შემდეგ აწვევით აი ამ ღილაკს, რომელიც არის შემნახავი ღილაკი. დააწყაპებთ მხოლოდ ამას ერთხელ, დატრიალდა აქ პატარა რგოლივით, ეს ნიშნავს, რომ თქვენი ჩანაწერი შენახულია, ანუ ცვლილებები, რაც თქვენ აუდიო ვერსია დაადეთ, იგი უკვე შენახული დაგხვდებათ და ამის შემდგომ უნდა გადმომიგზავნოთ პირად მიმოწერაში. გისურვებთ წარმატებას, იმედი მაქვს, რომ თავს კარგად გაართმევს და ვიმედოვნებ, რომ მშობლებიც ამ გახმოვანებაში ტექნიკურად დაგეხმარებიან. მომავალ შეხვედრამდე.